Compania legida asta urieta tertmețels, compania țarmuiesc vibrodați nehilpileps, saborte kveps, ta aseve samșemlo, blokeps. Tita dat, ce unii experta jucă pe zumlă sau magali harescris nezleul și emovitarot, ata mi-i uhot Europolis standardebis producția. Hola gamoșe buli producti, mulți deba, ce ens Europolis standardebis cone laboratorieși. Compania și are siahle, esari colomixi, colomixi esari tehnologia, s-a dat hdeba ori an meti peristatana simtheze. Ta eseti tipis tehnologia, ce girobica ca cloci arau sa rau, se spot compania Legisaux, ta ce nu cu care dau isra tam producții izgamoșeba, ta și o tauzet muhorebel, romulinț, a se țalian cum a copilia a greșului producții. Ჩვენი კომპანიის მიერ გამოშვებული პირიტარი მოპირკეთებული დღეს ბათუმის ბულვარი, ფოთისა და ბათუმის პორტები, ასევე ძალიან ბევრი სკვერი ქუთაისში, ბათუმში, გობულეთში, ზუგდიდში, ხობში, ასევე დავიწყეთ უკვე ქალაქ თბილისშიც რამოდენიმე სკვერი უკვე ჩვენი მიერ წარმოებული პროდუქციით იქნა უკვე მოპირკეთებული. Ამიტომ ჩვენ ვცდილობთ მაღალი ხარისხის პროდუქციის გამოშვებას, უკვე ცნობადობა გვაქვს დასავლეთ საქართველოში და ჩვენი მომავალი გეგმა ის არის რომ აღმოსავლეთ საქართველოშიც ისე კარგად დავიმკვიდროთ ადგილი, როგორც ეს ყველაფერი დავიწყეთ დასავლეთ საქართველოში. Ეს არის ჩვენი ლაბორატორია, რომელიც როგორც უყურებთ, ძალიან დახჭურულია თანამედროვე სტანდარტების მქონე მოწყობილობებით. Европული, გერმანული დანადგარებია ყველა რაც კი დაკარი წარმოდგენილი. Ამ ლაბორატორიაში ხდება როგორც ინერტული მასალების, რომისგანაც მზადდება ჩვენი პროდუქცია, ასევე ყველა გამოშვებული პროდუქტის შემოწმება, როგორც სიმღარე სინთკიცეზე, ასევე ყინვა გამძლეობაზე, წყლის თანხმაზე და ასე შემდეგ. Გვაქვს ევრო სტანდარტების მქონე ლაბორატორია, რომელიც უზრუნველყოფს იმ პროდუქციის შემოწმებას, რომელიც პროდუქციასაც აწარმოებს კომპანია Legida, ეს პროდუქცია არის თანამედროვე ევროპული სტანდარტების. Legis tanertat, ce nu, nu e harisă.